ანუ ესე იგი, ესეთი სიტუაციაა, რომ მატიაშვილი არის აგრესიული, ხალხს ხელს კრავს, აგინებს და არ სჭირდება დამამშვიდებელი რა. და იქნებ მოხვიდეთ დროულად და დამამშვიდებელი ნემსი გაუკეთოთ, რომ დადუმდეს და დადუნდეს. იმიტომ რომ ეს კაცი არის აშკარად აგრესიული და საზოგადოებისთვის საშიში. რამდენ ხანში მოვა სასწრაფო, რომ გადაიყვანოთ? გესმით ჩემი ხმა? ჩვენზეა ხო კანონი? ჩვენ უნდა დავიცვათ წესრიგი თურმე. მაგდა მამუკაშვილი ვარ მე და მინდა მატიაშვილი რომ დაამშვიდოთ. მოიყვანეთ, მოიტანეთ ის ნემსი და გაუკეთეთ მატიაშვილს ნემსი, იმიტომ რომ საზოგადოებისთვის საშიშია. ნამდვილად, გოგოებს აცრევს და მეც მათრევა კი მაგა. კი ბატონო, საქალაქო სასამართლოში არის დავით მატიაშვილის დასარწვენი. ისე ელაპარაკე რომ შემოვიდა. კაი, სერიოზულად. ანუ დავით მატიაშვილი უნდა გასინჯოთ, იმიტომ რომ საზოგადოებისთვის არის საშიში. ცემს ხალხს, აგინებს, იფურთხება. არ გაგეცნობა, არ გაგეცნობა. დაუმორჩილებელი. იქნებ დასამშვიდობელი. საქალაქო სასამართლოს ეზოში ვარ და უნდა მოხვიდეთ საკაცით. აი, გოგო, სერიოზულად რომ მოვიდეს მართლა რა. მართლა გეუბნებით ხალხო, ეს კაცი არ არის ადეკვატური და იქნებ რამენაირად გვიშველოთ. ან რაღაცა დამამშვიდებელი გაუკეთოთ, ან რაღაც ნემსი, არ ვიცი რა. აი, რა კაცია ხო? კაცია ხო? კაი, კაი. კაცი. აი დაგინახეთ მე, დაგინახეთ. მართლა გეუბნებით და გასასინჯებთ. აი იმ კარებით შეგიძლიათ შებრძანდეთ და იკითხოთ მატიაშვილი და მოვა. წამომტყევით და მე გაჩვენებთ მატიაშვილი რომელია. მატიაშვილი არის გასასინჯი. აუ მაგდას გამოიწვია. არა, მართლა მოვიდა სასწრაფო გასასინჯია ხალხო, ეს ადამიანი არის. ანუ მატიაშვილი ჩამოიყვანეთ, რომ გასინჯოს რა. მოკვდარი კაი ეს კაცია მატიაშვილია გასასინჯი. გასასინჯია საზოგადო კადრები არის, აი ამ კაცზე რომ არის საზოგადოებისთვის საშიში. არა, ვინმე უნდა შემოვიდეს, რაღაცა აქ არის, აქ არის. ეს კაცი არის საზოგადოებისთვის საშიში ხალხო. ეს გაიყო. ხელს კრავს, გვაგინებს, გვაფურთხებს. აუ ქალს ეუბნება გამიხარება, აუ კაცია მოდი. დარჩა იქ.